რა თქმა უნდა, მოსამსახურე ხალხისთვის ალბათ განსხვავდება. იმიტომ დაკავებულები არიან მთელი დღე სამსახურში და შაბათ-კვირას თავისთავად, რა თქმა უნდა, დაუძღვენ დროს ალბათ როსტარებაში და ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა, ვინაიდან მთელი დღე სახლში ვზივარ. გარდადეგებია და ული ბავშვებს, შვილიშვილებს, მსახურები მათ. დაკავებულები ვართ, ცდილობთ. Ну, а хай, эти шабати квира, ро 2 დღე თავისუფალი დრო და დასვენებას დაუთმოთ, ეს არ ხდება. Квира დრე მაინც ძირთაჩი, მაინც დასვენების დღე გვაქვს მეტნაკლებად. ყოველ შემთხვევაში მე ესე ვარ. კერძო ბიზნესი გვაქვს და ანუ ეს квира დღეც ითხოვს, რომ თქვა პასუხისგებლობის ქვეშ არის და გვიწევს გასვლა შესაბამისად. გსვავენ, ეს შეხედე გაიხედე უკან გადაიიე ესე არის ყოველ დღე შაბათის კვირას და ორ შაბათის კიდე ეს ჩამოიდეს ბატუტები ბავშვები უხარეთ მოდიან ახტუნები ნაკა ერთი გართობა არის ქალაქში სხვა რა უნდა აკეთო თან თან მე კარდები შაბათი კვირას მუშაო რა არაფერს არ ვაკეთებ თუ მუშაო მუშაო თუ არ დასვამეც ფულოთა რა უნდა თამოვა მოვახერხებ და მოვიცრი, მაშინ გამომყვათ ბავშვები, ის არ არის ვარიქა დავგეგმო, ან შაბათს წავიყვანო, ან კვირას წავიყვანო, ეგრე არა. ეს ალბათ უფრო ძირითადად იმ ოჯახებში, ვინც ძირითადად დაკავებულია და მარტო ერთი დღე აქვს კვირაში, რომ დაგეგმო წინასწარ. ალბათ არც არასდროს მომშავია და ჯერ ეგარ გამომიცდია, რომ წინასწარ დავგეგმო, ან ერთ შაბათს ამ წავიყვანო, ან მეორე შაბათს. ახლა თავისუფლები არიან, მთუმეტეს ბავშვები სკოლა არ აქვს, ბაღი არ აქვს. როცა მოვახერხებ და თავისუფალ დროს მექნება, ეგ არის ჩვენი შაბათიც და კვირა. შაბათ კვირას ვიღვიძე ვარჯიშობ იოგას უკრავ გიტარაზე, ფეხურს თამაშობ. მე ვარ სტუდენტი, ამიტომ ახლა ძირითადად ვისვენებ ნამდვილად ამ ვარდადეგებზე და ზოგადად შაბათ კვირას არ გეგმო, თუ ხანდახან მეგრობთან ერთად გავდივართ გარეთ, ხანდახან ტელევიზორთან უბრალოდ ინტერნეტში, ასე რომ წინასწარ არ გეგმო არაფერს. არაფერს არ გეგმო წინასწარს, მიყვარს სიახლეები და როცა რა შემთავაზებენ იმას ვაკეთებ. ყოველთვის უმეტესად დავდივარ სოფელში, ნახულობ ახლობებს და ეს. შაბათ კვირა სკოლის პერიოდში არასდროს არ მაქვს თავისუფალი და უმეტესად სახლში ვრჩები და მეცადინებ.